Ეხლა კიდე ერთ თემას მინდა შევეხო, ეხლა მქონდა ბატონ ერთ ბატონთან საუბარი, რომელიც თეოლოგია. Da, მასთან ესეთი საუბარი მომივიდა, რომ ნახე, ენოქის წიგნი არ არის კანონიკური და შენ თავს საფრთხეში იგდები იმის გამო, რომ 360 წმინდა მამამ აღიარა ეს შვიდ მსოფლიო კრებაზე, რომ ენოქის წიგნი არ უნდა იყოს კანონიკური, ამიტომ ვინც კი შეეწინააღმდეგება მათ გადაწყვეტილებას ანა თემაზე გადასცემენ. Მე მინდა კითხოთ ასეთ ადამიანებს, გამაგებინეთ ერთი, რომელიც მინდა მამა არის ქრისტეზე აღმატებული, რომელმაც გადაუწყვიტა ქრისტეს, რომ როდესაც ქრისტემ თქვა, რომ ნურცერთ ასობგერასაც კი ნუ ამოაკლებთ წმინდა წერილებსო, ეს დასჯადიაო. თურმე მათ უფრო აღმატებულება ქონიათ ქრისტეზე, რომ ამოიღონ მთლიანად წმინდა წიგნი, რასაც ქვია ენოქის წიგნი. Და ჩვენ ვიცით, რომ ენოქი იყო პირველ ქრისტეშობამდე, ანუ ძველი წელთაღრიცხვით არის წერილები დაწერილი და არა ახალი წელთაღრიცხვით არის დაწერილი. მე შემიძლია, რომ მამები გავამართლო, წმინდა მამები, იმაში, რომ ახალი წელთაღრიცხვით რაც წერილებია დაწერილი, იმაზე იბჭონ, მაგრამ როდესაც ქრისტე გეუბნება, რომ ნურცერთ ასობგერას ამოაკლებ იმ წერილებს, რაც უკვე დაწერილა, მაშინ ქრისტეზე უფრო მაღლა არ უნდა დააყენო შენი თავი, რაც არ უნდა ანათემაზე გადამცე, ხო? მე შენი არ მჯერა. Rato, ce Cristes ugereb, dar așa. Și în rața runda țmina gegono stau de Cristes iahmat ebuli, art certi asobgeri sa amoclebis uplebat skiargax, rat Cristem șobam de dacerila. Da, enochis țigni, da, i era Cristes șobam de, sami sau cunit adre. Esico noes babua, romelic, aris isa damiani, da, isenochis, zustat visitrois, enochia, romelic, aitaces. Ცეცხლოვანი ეტლით და არ მომკვდარა და რომელიც უნდა მოვიდეს კვლავ და რომელმაც უნდა იქადაგოს. ამიტომ მე შენ 360 წმინდა მამავ, რომელმაც გადაწყვიტე, რომ ენოქის წიგნი უნდა ამოგეღო შენ წმინდა წერილებიდან, გამხელ, რომ შენ გადაახტი ქრისტეს სიტყვას. შენ არ შეისმინე ქრისტეს სიტყვა, აქედან გამომდინარე შენ არ გეწოდება წმინდა მამა და არ გიქრება იმის უფლება, რომ გადამცე ანათემაზე. Tu gînda ana temaze gadameți, i-a zis gau sa martaldebi, da i-a zis momcem s Criste imi sa șolebas, rom davicua, Criste situa. Ehla ucure. Es sau banim când a zis atim batontan, teologtan, da, ne sori da mi tașine ben rom, mina mame bi situa sa aruna gadahte. Meki amit ce gașine bra, Criste situa sa ar gadahte, torem umaglesi aris mama zecieri, da mama zecieri gani kithaus oveliwes, da shen. Cristes romarda ugere, amisatus gani kithevi, da imc minda mame ma, racaruna ana temaze gadaxen, vera persuer gizawen, imit oroșen endobi Cristes, da shen ugere Cristes. Akedan gamodinare მეგობრებო, ყველა წმინდა წერილი, რომელიც ქრისტეშობამდე დაწერილა, არის წმინდა და ამის ამოღების უფლება არც ერთ მამას არ აქვს, გინდა წმინდა ერქვას მას და გინდა არა წმინდა. ოკეი? გასაგებია, ხო?